Aklam o benay. Aklam o benay. Ratta war chun avganichi. Ramdenime mebzoli davgochi. Ertki ofiteri davgo. Tamem inde davurde kartuli ofiterebis. Merin o annam kupi. Kalak ispakhanish. Tsuel didebul de kalakish. Romelits ashenebulia. Ara prangebis, ara germanelebis, sparselebis. Ushoobitras, sarkhunda sparselebis igevera mashmlats. Ara mida shenebulia alaverd undis da misi tsmier. Alaverd uladze iqo. Сицхи არის და მეც მომსვლია ასეთი რამე როდესაც ბავშვობაში. ალავერ დუნდილაძე იყო ძალიან ნიშნოვანი სპარსელი მხედართმთავარი. ალავერ დუნდილაძემ შაჰაბას პირველს მოუტანა აურაცხელი გამარჯვებები. მან მოუტანა მას დიდი ისტორიული დიდება ირანისტვის. მან მოუტანა მას ახალი ტერიტორიები. ის იყო დიდი მხედართმთავარი. სპარსეთის შაჰის კარზე საუბრობდნენ ქართულ ენაზე ძალიან ბევრი დიდგვაროვნები. და იყო ერთი განსხვავება. ალავერ დუნდილაძე ემსახურებოდა საქართველოს დამპყრობელს და ამიტომ ის დარჩა ირანის ისტორიაში, მაგრამ ძალიან მაინც მეორე ხარისხოვან როლზე და მან ვერ აისრულა მთავარი საწადელი. ის ვერ ემსახურა საკუთარ ქვეყანას. გენერალი ყველაზე დიდი გენერალი და მარშალი შემდგომ სოფლიოს ისტორიაში ნაპოლეონი ჯერ მიდის ეგვიპტეში დამარცხებს ქართველი მამელუკებისგან ძირითადად ქართველი მამელუკებისგან დაკომპლექტებულ ეგვიპტის ლაშქარს და შემდეგ მოდის რუსეთში და პირველ ბრძოლაში ბორძიკობს ქართულ გენერალ პეტრე ბაგრატიონთან შეტაკებაში. არც ერთნი იყვნენ ეგვიპტელები, ვინც ნაპოლეონს ებრძოდნენ და არც მეორე იყვნენ რუსები. ისინი ორივე პეტრული საქართველოს შვილები იყვნენ. უფრო ახლობელი მაგალითები. ჩემს დაღუპულ მეგობართან, ლეხ კაჩინსკისთან ერთად ვარშავის ცენტრში რამდენიმე წლის წინ მე გავხსენი ქართველი ოფიცრების ძეგლი. ეს არის ის ქართველი ოფიცრები, რომელთაც შეძლეს მას შემდეგ, რაც ისინი წავიდნენ საქართველოდან, რომელიც დაიპყრეს ბოლშევიკებმა, ისევ ქართველების ხელით. წაიყვანა მარშალმა პილსუცკიმ, პოლონეთის პრეზიდენტმა და მთავარსარდალმა. შეუნარჩუნა მათ ოფიცრის წოდებები ისეთივე, როგორც ჰქონდათ ბევრად უფრო მცირერიცხოვან ქართულ ჯარში, იმიტომ რომ პილსუცკის გაკონილი ჰქონდა ძალიან ბევრი თავისი ქართველ ოფიცრებზე. მიცა ეს რანგი და მათ მოახერხეს იმავე ბოლშევიკური არმიის ბევრად უფრო მრავალრიცხოვანის, ვიდრე საქართველოს შემოვიდა, დამარცხება პოლონეთში და პოლონეთს 20 წლით შეუნარჩუნეს დამოუკიდებლობა. ამის სამადლობლად ძალიან ბევრი ქართველი ოფიცერი დაწინაურდა. ისინი ბევრი მათგანი გამოცხადა პოლონეთის ეროვნულ გმირად და გენერალი სუმბათაშვილი გახდა რამდენიმე წელიწადში იქიდან პოლონეთის გენერალური შტაბის ხელმძღვანელი. ისევე როგორც შვილი ამ ოფიცრების, გენერალ ჯონ მალხას ჩალიკაშვილი, შვილი ქართველი გენერლის, რომელიც მოღვაწეობდა პოლონეთში, გახდა მეთაური სოფლიოს ყველაზე ძლიერი ჯარის ამერიკის შეერთებული შტატების გენერალური შტაბის. აი ეს არის რაც ჩვენ მოახერხეთ ჩვენი ისტორიულად, რაც შეგვეძლო მასში გავუკეთებია. ამავე დროს მე მინდა გაგახსენოთ ისიც, რომ ფრანკისტულ ესპანეთში
სადაც არ იყო კარგი არჩევანი. ერთ მხარეს იყვნენ კომუნისტების მიერ ხარდაჭერილი ძალები და მეორე მხარეს იყო ევროპელი დიქტატორი, მაგრამ ამ დიქტატორის თავი ბრძოლა, იმიტომ რომ ისე ებრძოდა კომუნისტებს. Morengos ბრძოლა. Ამ გენერალმა ფრანკო მოიგო პოლკოვნიკი ამილახვარის მეთაურობით და ქართველი ოფიცრების მონაწილეობით და ეს პოლკოვნიკი ჭრილობებისგან დაიღუპა იქით რამდენიმე დღეში. მე ამას ყველაფერს იმიტომ გიყვებით, შეო მეგობრებო, რომ ეს ყველა მაგალითი მეტყველებს იმაზე, რომ ჩვენ ყავდა კარგი ოფიცრები, ჩვენ ყავს სისხლში რაღაცა. Და მაგრამ ჩვენ ეს ყველა ოფიცერი ანემსახურებოდა მაინც საბოლოო ჯამში თავის ქვეყანას. ჩვენ გვაქვს უნიკალური შანსი. ვიყოთ საქართველოში. ვიბრძოლოთ საქართველოსთვის. თუ საჭიროა, მოგვწეთ საქართველოსთვის. და გავიმარჯოთ საქართველოსთვის. ამაზე დიდი პატივი ძალიან ცოტა თაობას ღირსებია ქართველების საუკუნეების განმავლობაში. მე მინდა გითხრათ, რომ ეს არის განსაკუთრებული პრივილეგია ჩვენი თაობის და დაუბრუნდეთ ავღანეთს. ის რომ ავღანეთში ამდენი პრობლემა არის, ეს საქართველოსთვის არის ძალიან ცუდი, იმიტომ რომ თავარ საკითხებიდან გადადის ყურადღება. ის რომ ავღანეთში ჩვენი ჯარისკაცები იბრძვიან, ეს რა თქმა უნდა ასევე არის ჩვენი საერთო ბრძოლა. რა თქმა უნდა, ვიღაცამ შეიძლება თქვას, ჩვენამდე პრობლემა გვაქვს, ჩვენი ტერიტორიები დაპყრობილია. რა დროს სადღაც წასვლა და სადღაც ბრძოლა. მაგრამ სწორედ იმის გამო, რომ ჩვენ გვაქვს ეს პრობლემები, ჩვენ გვჭირდება დიდი საბრძოლო გამოცდილება, ჩვენ მეგობრებო. და ეს არის უნიკალური საბრძოლო და საომარი სკოლა ნამდვილი ომით გამოცდა. საქართველო არ არის არც ნორვეგიის და დანიის მდგომარეობაში და არც ავსტრალიის მდგომარეობაში. შეხედეთ ჩვენ პოზიციას, ჩვენ მდგომარეობას, ჩვენ გამოწვევებს, ჩვენ საფრთხეებს. და შეგვიძლია თუ არა ჩვენ თქვათ შეერაღებულ ძალებზე უარი და შეგვიძლია თუ არა ჩვენ თქვათ სამხედრო სკოლაზე უარი. ეს არის საშუალება, რომ ინტეგრირებული ვიყოთ სოფლიოს საუკეთესო ჯარებთან, ძალებთან. ნახოთ ყველაზე ბოლო ტექნიკა, ნახოთ ყველაზე ბოლო გამიღწევები, ნახოთ ყველაზე ბოლო ბრძოლის ინსტრუმენტები და საბოლოო ჯამში ვისწავლოთ ძალიან ბევრი რაღაცა და ეს გრძელვადიანად მოახმაროთ ჩვენი ოფიცრების და ჯარისკაცების და შეერაღებული სკოლის შექმნას და გრძელვადიან გამეორებას. მე ვიცი, რომ არავის არ უხარია ქართველების დაღუპვა. პირველ რიგში მე მიკვდება გული. ჩვენ ძალიან მადლობელი ვართ იმ ოჯახების და თვითონ ამ ჯარისკაცების, რომელიც ერთხელ არ დაუჩივლიათ, რომლებიც სრული გააზრებით თავის მისიის მონაწილეობენ ამ ყველაფერში. მაგრამ მინდა გითხრათ, რომ საბოლოო ჯამში ეს რაღაცა ამოგლეჯილი და კონტექსტიდან გასული მისია კი არ არის, ეს არის საქართველოს სერიოზული მისია და საქართველოს სერიოზული ბრძოლა. მინდა გითხრათ, რომ საქართველო არის ძლიერი მანამ, სანამ არსებობს მისი საბრძოლო სულისკვეთება. საქართველო დამარცხდება მაშინ, როცა საბრძოლო სულისკვეთება იქნება საქართველოს ჩამკვდარი. სწორედ ამიტომ ჩვენი ბრძოლა გრძელდება და ჩვენი გამარჯვება საბოლოოდ დაგვრჩება ჩვენ. მე მინდა ასევე ივესალმო, როდესაც მიღწევებზე ლაპარაკობთ, პატა ბურჭულაძეს. ეს არის დიდი ქართველი მომღერალი იმავე ჯგუფიდან, როგორც იყო ვანო სარაჯიშვილი, როგორც იყო დავით გამრეკელი, ზურაბან ჯაფარიძე და როგორც კიდევ ბევრი გაჩნდება ალბათ საქართველოში, მაგრამ დღეს არის, რა თქმა უნდა, ეს არის დიდი ქართველი მომღერალი. ბევრისთვის მუსიკალურ სამყაროში პატა ბურჭულაძე საქართველოს არის სინონიმური ცნებები. ეს არის მაგალითი მიღწევების და ამ მიღწევების საკუთარი ხალხის და განსაკუთრებით ხალხის ყველაზე დაუცველი ნაწილის გამოსაყენებლად. მე ჩემთვის დიდი პატივი იყო, რომ ამ დიდ მოღვაწეს, დიდ მუსიკალურ ფიგურას და ასევე კარგ ადამიანს ჩვენ საქართველოს სახელმწიფო სახელით მივანიჭეთ ის ორდენი, რომლის სახელი ყველაზე მეტად ასახავს მის ბუნებას, ეს არის წყინვალების ორდენი. და ეს წყინვალები არა მხოლოდ წყინვალე ტალანტი, არამედ წყინვალე ადამიანური ბუნება. მე მინდა მივესალმო იმას, რაც გადააკეთეს. მივესალმო მახათის თაზე ძალიან მნიშვნელოვანი ცენტრის მნიშვნელობას, შენებლობას, პატრიარქის ლოცვა კურთხევით და მე მინდა ყველა ჩვენი ტელევიზია გამოეხმაუროს ამას, საზოგადოება გამოეხმაუროს ამას და დაუჭიროს ხარი ამ საქმეს და დაუჭიროს საერთოდ ხარი იმას, რასაც პატა აკეთებს. მე მინდა პატას გადავცე, ჩავიდე და ბავშვებთან ერთად გადავცე წყინვალების ორდენი
და უსურო მას წარმატებები იმ დიდეროულ საქმიანობაში, რომელიც ის ეწევა.